რეგულარული ფრენები 1 ივლისიდან არ აღდგება ეკონომიკის მინისტრის ნათია თურნავას განცხადებით რეგულარული ფრენების აღდგენის საკითხი სავარაუდოდ ივლისის ბოლომდე გადაიწევს, თუმცა ჩარტერული რეისები შესრულდება. ამასთან თურნავას განმარტებით რეგულარული ფრენების აღდგენა პირველ რიგში დამოკიდებულია დანარჩენი მსოფლიოს ეპიდემიოლოგიურ ვითარებაზე. მოგვიანებით კი სამოქალაქო ავიაციის სააგენტომ გავრცელა განცხადება და განმარტა, რომ საერთაშორისო რეგულარული საჰაერო მიმოსვლის განხორციელებაზე დაწესებული შეზღუდვა გახანგრძლივდა და 2020 წლის 31 ივლისის ჩათვლით მოქმედებს. აღნიშნული შესახებ სამოქალაქო ავიაციის სააგენტომ უკვე აცნობა ავიაკომპანიებს, რომლებიც რეგულარულ რეისებს ახორციელებენ საქართველოს მიმართულებით. ამასთან სააგენტო მოუწოდებს მოქალაქეებს თავი შეიკავონ ამა თუ იმ მიმართულებით ბილეთების შეძენისგან, სანამ რეგულარული საჰაერო მიმოსვლის აღდგენის თარიღის და დადასტურებული ფრენის განრიგის შესახებ ცნობილი არ გახდება ოფიციალური წყაროების მეშვეობით. რაც შეეხება ფრენებს, ჩვენ დიდი ალბათობით მოგვიწევს რეგულარული ფრენების შეზღუდვის გადაწევა ალბათ ივლისის ბოლომდე, თუმცა ჩარტერული საკმაოდ რეგულარული ფრენები დღესაც ხორციელდება, ივლისშიც განხორციელდება და ჩვენ ამას ამ პრაქტიკას გავაგრძელებთ, რა თქმა უნდა, ჯანდაცვის სამინისტროსთან და საგარეო საქმეთა სამინისტროსთან შეთანხმებით, მაგრამ რაც შეეხება ტურიზმს, ერთი ფაქტორია, რომ ველოდებით ევროკავშირის გადაწყვეტილებას, მეორე ფაქტორია, რომ ვაკვირდებით სხვადასხვა ქვეყნის ეპიდემიოლოგიურ ვითარებას, რომელიც ძალიან ცვალებადია. ტურისტებს შესაძლოა COVID დაზღვევის შეძენა დაევალოთ. მთავრობასა და სადაზღვევო სექტორს შორის უცხოელი ვიზიტორების ქვეყანაში ჩამოსვლისას COVID-19-ის სავალდებულო სადაზღვევო პროდუქტის შექმნასთან დაკავშირებით შეხვედრა რამდენიმე კვირის წინ გაიმართა. ამის შესახებ BMG-ის სადაზღვევო ასოციაციის ხელმძღვანელმა განუცხადა. დევი ხეჩინაშვილის თქმით, შეხვედრაზე კერძო სექტორსა და მთავრობას შორის ინფორმაციისა და შეხედულებების გაცვლა მოხდა. როგორი უნდა იყოს COVID დაზღვევის პაკეტები, მისივე თქმით, კერძო სადაზღვევო სექტორში ამასთან დაკავშირებით მზაობა არის, თუმცა COVID დაზღვევის პაკეტის დეტალებზე საუბარი ჯერ ნაადრევია. მაისში საქართველოში შემოსულ ვიზიტორთა რაოდენობა 94% შემცირდა და მან მხოლოდ 36348 შეადგინა. ამის შესახებ ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მიერ გამოქვეყნებული ანგარიშიდან ირკვევა. ამ ვიზიტებიდან ტურისტული ხასიათის ვიზიტების რაოდენობა 26503 იყო, რაც წინა წელთან შედარებით 93.8%-ით ნაკლებია. დაკეტილი საზღვრების ფონზე გასული თვის განმავლობაში ყველაზე მეტი 15863 ვიზიტორი საქართველოს თურქეთიდან მიიღო. რაც შეეხება უშუალოდ საზღვრის კვეთის ტიპებს, გასული თვის განმავლობაში ვიზიტორთა უდიდესი ნაწილი ქვეყანაში სახმელეთო გზით შემოვიდა. საჰაერო გზით ქვეყანაში მხოლოდ 1313 ადამიანი შემოვიდა, რაც წინა წელთან შედარებით 99.3%-ით ნაკლებია. გამოქვეყნდა ეროვნული ბანკის მიერ მომზადებული ეკონომიკური მიმოხილვაც, რომლის მიხედვითაც გასული თვის განმავლობაში საქართველოს საერთაშორისო მოგზაურობიდან შემოსავლის სახით მხოლოდ 9.1 მილიონი დოლარი მიიღო, რაც წლიურ ჭრილში 97%-ით არის შემცირებული. სასტუმროების რაოდენობა, რომლებიც პოსტპანდემიურ მოთხოვნებს სრულად აკმაყოფილებენ 459-მდე გაიზარდა. ამის შესახებ ინფორმაციას საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია ავრცელებს. მათივე ცნობით, ახალი კორონავირუსის გავრცელების თავიდან აცილების მიზნით საქართველოს ტურიზმის ინდუსტრიისთვის სავალდებულო რეგულაციების შემოღება გახდა საჭირო. ახალი რეგულაციები სოციალური დისტანციის დაცვას, დეზინფექციას, ოთახების დალაგების ახალ წესებსა და სხვა მოთხოვნებს მოიცავს. კომუნიკაციების კომისიამ კომპანია კავკასუს ონლაინს ავტორიზაცია არ შეუჩერა და კვლავ 270,000 ლარის ჯარიმა დააკისრა. შესაბამისი გადაწყვეტილება კომისიის ხდომაზე მიიღეს, რომელიც ონლაინ ჩატარდა. კომპანია ვალდებულია თანხა 1 აგვისტომდე გადაიხადოს, ასევე შეასრულოს კომუნიკაციების კომისიის მოთხოვნა და პირვანდელ მდგომარეობაში დააბრუნოს კომპანიის აქციები. აღნიშნულს მარეგულირებელი კომისია კომპანიისგან უკვე თვეები აითხოვს. კავკასუს ონლაინის 59%-იანი წილი მისმა მფლობელმა ხვიჩა მაკაცარიამ გასულ წელს მიყიდა აზერბაიჯანელ მილიონერ ნასიფ ჰასანოს. ტრანზაქცია კი მხარეებმა მარეგულირებელს არ შეუთანხმეს, რაც კომისიის შეფასებით უკანონობაა. ასევე კომპანიას დაეკისრა ვალდებულება, რომ 10 ივლისამდე წარადგინოს მისი ბენეფიციარი მესაკუთრეების სრული და განახლებული სია, რადგან არსებობს ეჭვი, რომ 59%-იანი წილის მსგავსად გასხვის და დარჩენილი 51%-იც, ასევე ნასიფ ჰასანოზე და ესეც კომისიის თანხმობის გარეშე მოხდა, რის შესახებაც დადასტურებული ინფორმაცია კომისიას ჯერჯერობით არ გააჩნია. თავად კავკასუს ონლაინის ხდომაზე ითხოვდა, რომ ავტორიზაციის შეჩერებისა და ახალი ჯარიმის სანაცვლოდ კომისიას ჩაეტარებინა კვლევა და აქციების გასხვისების შემდეგ დაედგინა რეალურად არღვევს თუ არა კონკურენციას კომპანიის ბენეფიციარი მესაკუთრეების ცვლილება, რაზეც კომისია მათ არ დაეთანხმა.
იპოთეკური სესხების ნაწილის სუბსიდირების გადაწყვეტილება ძალაში დღეიდან შევიდა ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის ნათია თურნავას განმარტებით საკითხით დაინტერესებულ პირებს. შეუძლიათ ბანკებს მომავალი კვირიდან მიაკითხონ. შეგახსენებთ, რომ პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ უძრავი ქონების მხარდაჭერის პროგრამა 28 მაისს წარადგინა. იპოთეკის სუბსიდირების პროგრამის ბიუჯეტი 70 მილიონი ლარი იქნება და მის ფარგლებში სესხების თანადაფინანსება 5 წელი გაგრძელდება. ეს პროგრამა მოიცავს ორ კომპონენტს. პირველი ეს არის სუბსიდირების კომპონენტი, როდესაც იმ ადამიანებს, ვისაც აქვს სურვილი, რომ შეიძინონ ახალაშენებული ბინები, გაიუმჯობესონ თავისი საცხოვრებელი პირობები, მაგრამ COVID-19-ის გამო, გლობალური პანდემიის გამო, ფინანსური პირობების გაუარესების გამო მათ არ ეძლევათ შესაძლებლობა, რომ აიღონ იპოთეკური სესხები ბანკებში იმისთვის, რომ შეიძინონ ბინები. ჩვენი პროგრამის მეშვეობით ჩვენ დაუსუბსიდირებთ სესხის პროცენტს გარკვეული მექანიზმის და ოდენობით, ასე ვთქვათ, და ასევე თანაუზრუნველყოფაში ჩაუდგებით ბანკთან სწორედ ამ მიზნობრიობით სესხის აღების დროს. მეორე მექანიზმიც დამტკიცდა ისე, როგორც ეს იყო ჩვენს ანტიკრიზისულ გეგმაში, რომელიც შეეხება იმას, რომ სახელმწიფო ქონების მართვის სააგენტოს მეშვეობით ღია და გამჭვირვალე კონკურსის მეშვეობით მისცემს გარანტიას სამშენებლო კომპანიებს, რომ არაუმეტეს 30%-ისა მათი ფართების იქნება შეძენილი იმ შემთხვევაში, სახელმწიფოს მიერ შეძენილი კონკრეტულ ფასად, იმ შემთხვევაში, საკონკურსო ფასად, იმ შემთხვევაში, თუ კი მათ შეძლებენ, რომ დაასრულონ ეს მშენებლობები. განცხადება სესხების სუბსიდირებასთან დაკავშირებით დღეს აწარმოეს საქართველომაც გაავრცელა. მათი განმარტებით პროგრამა ორ კომპონენტს მოიცავს: კომერციულ ბანკში აღებული სესხის პროცენტის თანადაფინანსების ნაწილი და კომერციულ ბანკში აღებული იპოთეკური კრედიტის საგარანტიო ნაწილი. აღნიშნული კომპონენტებით სარგებლობა ერთ სესხთან მიმართებით შესაძლებელია როგორც ცალ-ცალკე, ასევე პარალელურად. გარდა ამისა, გარანტიის მოქმედების ვადა განისაზღვრება მაქსიმუმ 5 წლის ვადით. ამასთან ნებისმიერ დროს ბანკი ბენეფიციართან შეთანხმებით უფლებამოსილია გამოათავისუფლოს სახელმწიფო გარანტია და ჩაანაცვლოს სხვა უზრუნველყოფით. საპარტნიორო ფონდის რეფორმირება აუცილებელია, ასე უპასუხა ეკონომიკის მინისტრმა ნათია თურნავამ BMG-ს კითხვაზე, თუ რა ეტაპზეა ფონდის რეფორმირება და როდის დასრულდება ეს პროცესი. შეგახსენებთ, საქართველოსა და საერთაშორისო სავალუტო ფონდს შორის არსებული პროგრამის ფარგლებში განსაზღვრული პირობების მიხედვით საპარტნიორო ფონდს უკვე მიმდინარე პროექტების დაფინანსების გარდა სხვა ფინანსური აქტივობა ნულამდე აქვს შეზღუდული. პროგრამის ერთ-ერთ პუნქტში ხაზგასმით წერია, რომ საპარტნიორო ფონდი არ შევა არც ერთ პროექტში და არ აიღებს ახალ ვალდებულებებს. ერთი რამ ცხადია, რომ დღევანდელი ვითარება გვარწმუნებს იმაში, რომ აუცილებელია სხვადასხვა ინსტიტუტი და ინსტრუმენტი არსებობდეს, რომელიც ბიზნესს დაეხმარება და მიაწვდის დაფინანსებას, როგორც სუბსიდიის სახით, რასაც მაგალითად აწარმოებს საქართველოში აკეთებს, ასევე გარანტიის სახით, რასაც ასევე აწარმოებს საქართველოში პროგრამა აკეთებს, ასევე კაპიტალური ინიექციების სახით, რასაც აკეთებდა საპარტნიორო ფონდი. ჩვენი ამოცანაა, რომ ეს მექანიზმი მეტად გამჭვირვალე გახდეს. საუბრობთ საპარტნიორო ფონდის კორპორატიზაციაზე, მეტი დეტალი, როგორც კი ჩვენ ჩამოყალიბდებით, მოდელი გახდება თქვენთვის ცნობილი. საქართველოს მთავრობამ შავი ზღვის შელფზე ნავთობისა და გაზის კვლევა-ძიებისა და მოპოვების ლიცენზია ნავთობკომპანია OMV Petrom's მიანიჭა, რომელიც ავსტრიული ენერგოკომპანია OMV-ს ჯგუფის წევრია. მთავრობის მიერ მიღებული გადაწყვეტილების შესახებ განცხადება ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავამ გააკეთა. სახელმწიფომ შავი ზღვის შელფზე ნავთობის კვლევა-ძიებისა და მოპოვების ლიცენზიის გასაცემად საერთაშორისო აუქციონი 2020 წლის 15 იანვარს გამოაცხადა. ტენდერში წინადადებების წარდგენისვა და 30 აპრილს ამოიწურა. ძალიან სასიხარულო ინფორმაცია, რომ ეგრეთ წოდებული მეორე სალიცენზიო ბლოკზე სატენდერო კომისიის დასკვნის საფუძველზე გაიმარჯვა ნავთობკომპანია OMV Petrom, რომელიც არის OMV კომპანიების ჯგუფის წევრი. OMV კომპანიების ჯგუფი არის უდიდესი გიგანტი ნავთობის მოპოვების და გადამუშავების სფეროში. ავსტრიული ჯგუფი არის ნომერ მეორე სიდიდით Forbes-ის რეიტინგის მიხედვით ავსტრიულ კომპანიებს შორის და ნომერ მეათე ევროპაში ნავთობმოპოვებელ კომპანიებს შორის რამოდენიმე მილიარდიანი ბრუნვით და ეს არის მართლა სასიხარულო ინფორმაცია. ერთი, რომ ახალი ინვესტორი, ესეთი დიდი და ცნობილი ინვესტორი შემოდის საქართველოში. მეორე, რომ ეს ინვესტორი შემოდის ჩვენ მინერალური რესურსების და წიაღის მომპოვების სფეროში, რაც ადასტურებს იმას, რომ საუკეთესო პირობები გვაქვს ჩვენ აქ შექმნილი და მესამე, რომ
ის შემოდის კონკრეტულად ნავთობისა და გაზის ძიების და მოპოვების სფეროში. მაისში ბანკების საკრედიტო პორტფელი შემცირდა. ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული ანგარიშის მიხედვით გასული თვის განმავლობაში კლება 25.4 მილიონი ლარი, ანუ 0.7% შეადგინა. 15 კომერციული ბანკის მთლიანი აქტივები წინა თვესთან შედარებით 331 მილიონი ლარით, ანუ 0.77%-ით გაიზარდა და 2020 წლის 1 ივნისისთვის 49 მილიარდ 450 მილიონ ლარს მიაღწია. საბანკო სექტორში განთავსებული არასაბანკო დეპოზიტების მოცულობამ კი 2020 წლის 1 ივნისისთვის 28 მილიარდი ლარი შეადგინა, რაც 636 მილიონი ლარით, ანუ 2.31%-ით მეტია 1 მაისისთვის არსებულ მაჩვენებელზე. დაზიანებული გაფუჭებული საქონლის ჩამოწერის პროცედურა მარტივდება. ცვლილებები ბიზნესის ხელშეწყობისა და ადმინისტრირების დანახარჯების შემცირების მიზნით მთავრობისა და კერძო სექტორის თანამშრომლობით მომზადდა. მნიშვნელოვნად მარტივდება გადასახადის ადმინისტრირების პროცესი, მცირდება ბიზნესის დანახარჯები და დრო. პირველი მინდა გითხრათ, რომ 100 ლარამდე საქონლის ესე ვთქვათ, 100 ლარამდე ღირებულების დაზიანებული და გაფუჭებული საქონლის ჩამოწერა შეიძლება ყოველგვარი საფასურის გარეშე. მეორე არის ასევე საქონლის ჩამოწერის და გაფუჭებული დაზიანებული საქონლის ამ შემთხვევაში სურსათის ჩამოწერის წესი და ეს ეხება კვების ობიექტებს, მათ შეიძლება გადასახადის გადახდის გარეშე ჩამოწერონ ეს საქონელი, მაგრამ ვიმეორებ ეს შეეხება იმ. მესამე ნაწილი ბლოკი ეს არის დანაკარგები, ანუ ერთი არის, როდესაც ფუჭდება დაზიანდება საქონელი, მეორე არის ბუნებრივი დანაკარგები აქვს, მაგალითად შრობა აქვს და ასევე დაპნევის შედეგად და ეს უფრო სუპერმარკეტებისთვის და საცალო ქსელის ეს სხვა ტიპის მაღაზიებისთვის არის. ჩვენ მათი ბრუნვის მთლიანი შემოსავლის, ანუ 1%-მდე ასევე ვენდობით და შეუძლიათ გაატარონ ეს დანაკარგი ხარჯი ისე რომ არ დაბეკრონ. რენესანს კეპიტალი საქართველოში 3-დან 6%-მდე ეკონომიკურ ვარდნას პროგნოზირებს. საინვესტიციო ბანკის შეფასებით ვარდნის მაჩვენებელი დამოკიდებული იქნება იმაზე, თუ რამდენად დიდი აღმოჩნდება ქვეყანაში COVID-19-ის მეორე ტალღა. მონეტარული მიმართულებით კი რენესანს კეპიტალი პროგნოზირებს, რომ წლის ბოლომდე ეროვნული ბანკი რეფინანსირების განაკვეთის შემცირებას კიდევ გააგრძელებს. ვალუტის კურსთან დაკავშირებით კი ბანკი მიიჩნევს, რომ პერიოდული სავალუტო ინტერვენციები კვლავ გაგრძელდება. 2019 წლის განმავლობაში დასაქმების ხელშეწყობის ერთ-ერთი მექანიზმით, რაც გარკვეული კატეგორიის ბენეფიციარებისთვის შრომის ანაზღაურების სუბსიდირებას ითვალისწინებს, მხოლოდ რამდენიმე დამსაქმებელმა ისარგებლა. სუბსიდიით სარგებლობა შრომის ბაზრის მართვის საინფორმაციო სისტემა WorkNet Go-ში რეგისტრირებულ სამუშაოს მაძიებელ ახალგაზრდებს შეუძლიათ მოწყვლადი ჯგუფებიდან, მაგალითად, როგორიც არიან დევნილები, სოციალურად დაუცველები, შშმ პირები და ასე შემდეგ. მიუხედავად იმისა, რომ მექანიზმი სახელმწიფოს მხრიდან შრომის ანაზღაურების 50%-ით სუბსიდირებას ითვალისწინებს, როგორც სტატისტიკა აჩვენებს, დიდად ეს მოტივატორი არ აღმოჩნდა დამსაქმებლებისთვის. გასული წლის მონაცემებით სუბსიდირების მექანიზმი მხოლოდ 3 დამსაქმებელმა გამოიყენა. დასაქმდა 3 ადამიანი, მათ შორის 2 შშმ პირია. აზიის განვითარების ბანკმა COVID-19-ის წინააღმდეგ ბრძოლისათვის საქართველოს 400,000 ევროს ოდენობის გრანტი გამოუყვა. ამის შესახებ ინფორმაციას თავად ADB ავრცელებს. ბანკის ცნობით გრანტი ხელშეუწყობს საქართველოს COVID-19-ის წინააღმდეგ ბრძოლასა და შესაძლებლობას მისცემს ქვეყანას შეიძინოს სამედიცინო აპარატურა. გრანტის თანხა მოხმარდება საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს მიერ უახლესი აპარატურის შეძენას ეგრეთ წოდებული PCR ტესტებისთვის. დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტმა ეკატერინე ტიკარაძის უწყების მიერ წარდგენილ კანონპროექტს, რომელიც სამედიცინო დაწესებულებების რეგულირების მიმართულებით ცვლილებებს ითვალისწინებს, მხარი დაუჭირა, თუმცა გარკვეული დათქმებით. კერძოდ, რომან კაკულიას კომიტეტმა სთხოვა მთავრობას, რომ სამედიცინო დაწესებულებების შემოწმებისას სასამართლოს ფაქტორი კვლავ დარჩეს, თუმცა განხილული იყოს ორი ვერსია. მარეგულირებელმა მიიღოს სასამართლოს ნებართვა და შევიდეს კლინიკაში გაუფრთხილებლად, ან მარეგულირებელი შევიდეს კლინიკაში და 24 საათში მიიღოს ნებართვა. დღევანდელ კომიტეტზე სამინისტროს თამარ გაბუნია წარმოადგენდა. დაისვა კითხვები, გაიცა პასუხები. ყველაზე მწვავე მაინც დამოუკიდებელი დეპუტატი ლევან კობერიძე იყო. ჩვენი მიზანი ნამდვილად არ არის
შევზღუდოთ ტექნიკური რეგლამენტის დაცვის შემთხვევაში რომელიმე მეწარმე სუბიექტის რამენაირად უფლებამოსილება და მისი სამედიცინო საქმიანობის უფლება, მაგრამ ეს კიდევ ერთხელ ვიტყვი, უკავშირდება ხარისხის მოთხოვნებს. Თქვენი მიზანი ჯერა რომ არ არის, მაგრამ უნდა მივიღოთ ისეთი კანონი, რომ მოვიდეს ისეთი, რომელსაც ასეთ მიზანი ექნება, მას კონდეს ხელფეხი შეგრული. ასეთ ცუდ საქმეებს გასაკეთებლად. გავიგეთ. მოქალაქეები მიმართავენ ხოლმე რეგულირებას, ძირითადად ყველა შემთხვევაში მყისიერ რეაგირებას მოითხოვენ. ბატონი ზაალი რომ ამბობს რომ პაციენტის ჩივილის შემთხვევაში ციფრებზე უნდა ვისაუბროთ, რამდენი იყო ესეთი მომართვა. ყველა მომართვას ბატონო ზაალ თუ აკმაყოფილებს სიტყვაზე თქვა 90% კლინიკების უმრავლესობა რას თქვენ პრეტენზიები განაცხადეთ. მაშინ კიდე დამატებით თუ გიჯერებენ ისედაც აღსრულების მექანიზმი საკმაოდ ბევრი გაქვთ თქვენ. შესვლად შეგიძლიათ თქვენ თვითონ შეგიძლიათ სასამართლოს მიმართოთ, სანებართო სალიცენზიო პირობები შეგიძლიათ რომ თქვენ თვითონ შეისწავლოთ წელიწადში მინიმუმ ეს რა ის ოხრანკის ის როგორ უნდა დაეცეთ თავს მაინც და მაინც რა კონსპირაციული ბინაა რომ მოულოდნელად შევარდეთ ახლა კლინიკაში. კომიტეტის ხდომას, რომელზეც ჯანდაცვის სამინისტროს კანონპროექტს განიხილავდნენ კერძო სექტორის ესწრებოდა ბიზნესმა კიდევ ერთხელ დააფიქსირა პოზიცია და გულის ტკივილიც, რადგან ისე ჩანს, რომ თითქოს საავადმყოფოები, ექიმები ბოროტებას წარმოადგენენ. ამ ჩანაწერით სააგენტოს ეძლევა უფლებამოსილება განახორციელოს სასამართლოს გვერდის ავლით კონტროლი ნებისმიერ საქმიანობაზე, რომელიც მის რეგულირების ქვეშ ექცევა. და მის რეგულირების ქვეშ ექცევა ასევე ფარმაცევტული საქმიანობაც და ხვალ რა მოექცევა მისი რეგულირების ქვეშ ეს ჯერ კიდევ არ ვიცი. მთელი აქცენტი აქ გაკეთდა სასამართლოსთან მიმართებაში კლინიკაში შესulis ოპერატიულობაზე. ანუ რაღაც თუ იმ დოკუმენტაციის შემოწმებაზე, რომელიც გაცილებით ნაკლები პრობლემაა, ვიდრე ზუსტად საქმიანობის შეჩერება. და ამ დათქმის ნაწილში საქმიანობის შეჩერების აი ამ ჩანაწერთან მიმართებაში მხოლოდ კომენტარები კეთდება, რომ რეგლამენტი, ტექნიკური რეგლამენტია დასაზუსტებელი. ზუსტად შეჩერების უფლება უნდა იყოს სასამართლოში. ჯანდაცვის სამინისტრო და კლინიკა როგორ უნდა ხდებოდეს ერთმანეთს პარლამენტში ერთმანეთთან საკამათოდ. აი მე ვერ წარმომიდგენი ეგეთი რაღაცა რა. ორივე სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებად ხალხს ვემსახურებით ექსპერტები ზიან ჯანდაცვის სამინისტროში და ვლაპარაკობთ იმაზე, რომ ეს ავადმყოფი თითქოს ავადმყოფოში კი არ ხდება სადღაც არის ახლა ეს ავადმყოფი და აქ ჩვენ ვართ რაღაცა რა ბოროტებათა ვართ გამოყვანილი რა და ძალიან ცხენია ამის რა. ჩემი აზრით პირიქით ეს ყველაფერი იმის მომტანი იქნება, რომ როგორც 520 დადგენილება, რომელთაც უდიდესი ზარალი გამოიწვია კლინიკებისთვის, რომლებიც ემსახურებიან კარდიოქირურგიას, რეანიმაციას, ნევროლოგიას, ასევე ეს ყველაფერი მიმართულია იმისაკენ, რომ საბოლოო ჯამში გამოიწვიოთ კლინიკების ბანკროტობა. ქართული მარწყვი და მოცვი ამერიკის შეერთებულ შტატებში ექსპორტზე გავიდა. პროდუქტი ამერიკაში კომპანია გლენბერმა გაიტანა. დაახლოებით საუბარია შოკური მეთოდით დამუშავებულ 20 ტონა მარწყვსა და მოცვის ექსპორტზე. შეგახსენებთ, ქართული სამაცივრე მეურნეობა გლენბერი 20 დასახელების ხილბოსტნეულს აწარმოებს. კომპანიის ხელმძღვანელი რაფაელ მაღალაშვილი ცოტა ხნის წინ BMG-სთან აცხადებდა, რომ ქართულ ბაზარზე პროდუქციის რეალიზაციისას პრობლემები შეექმნა. მისი თქმით 2019 წელს ქართულ ბაზარზე კომპანიის მიერ წარმოებული დაახლოებით 750,000 ლარის პროდუქცია გაიყიდა, რითაც იმპორტი ჩანაცვლა, თუმცა კომპანიის დამფუძნებელი მიიჩნევს, რომ ადგილობრივ წარმოებას სათანადო დაფასება არ აქვს. მისივე თქმით, ქსელები ძირითადად უპირატესობას იმპორტირებულ პროდუქტს ანიჭებენ. კურორტი მწერლები გაფართოებას გეგმავს ინვესტიცია $5 მილიონი. მწერლების გენერალური მენეჯერის ნანუკა თეუზაძის ინფორმაციით დამატებით 40 ნომრიანი კორპუსის და სპა ცენტრის მოწყობაზე $5 მილიონი ინვესტიცია განხორციელდება და გაფართოებული სასტუმრო გეგმის მიხედვით დამსვენებელს 2021 წლის სექტემბერში მიიღებს. თეუზაძის განმარტებით ამ ეტაპზე სასტუმროში 40-მდე ადამიანია დასაქმებული, ხოლო გაფართოების შემდეგ დასაქმებულთა რაოდენობა 25 ადამიანით გაიზრდება, ასევე სასტუმროს ხელმძღვანელს შეტანილი აქვს განაცხადი ეკოსტატუსის მინიჭებაზე. წყლის ორგანიზმების მოშენება საქართველოში შესაბამისი კანონმდებლობით დარეგულირდება. პარლამენტმა მესამე მოსმენით 82 ხმით აკვაკულტურის შესახებ კანონპროექტი დაამტკიცა. კანონპროექტის თანახმად წყლის ორგანიზმების მოშენება ორგანიზებული პროცესი გახდება და ამ საქმიანობის განხორციელება მხოლოდ აკვაკულტურის ნებართვის საფუძველზე იქნება დასაშვები. თევზების, მოლუსკების, კიბოსნაირებისა და წყლის მცენარეების მოშენება ნიშნავს მათ გამრავლებას ან ორგანიზმების რეგულარულ შენახვას, კვებას, ორგანიზმების დაცვას მტაცებლებისგან ან სხვა მსგავსი ჩარევებისგან.
ნაკრებებისგან ორგანიზმების ბუნებრივი სასიცოცხლო ციკლის განმავლობაში. მოშენება ასევე მოიცავს მათზე ერთი ან მეტი ფიზიკური ან იურიდიული პერის საკუთრებას. ამასთან კანონპროექტით განისაზღვრება აკვაკულტურის განხორციელების ძირითადი პრინციპები და სპეციალური მოთხოვნები. კანონპროექტი აგრეთვე განსაზღვრავს აკვაკულტურის ნებართვის გაცემის წესსა და ნებართვის მფლობელის ვალდებულებებს. საერთაშორისო სავალუტო ფონდმა გლობალურ ეკონომიკური მიმოხილვა განაახლეს COVID-19 ფონზე IMF-ის მიერ გამოქვეყნებულ მეორე გლობალურ შეფასებას წარმოადგენს 2020 წლის აპრილში გამოქვეყნებული მიმოხილვით IMF-ი გლობალურად 3%-იან რეცესიას ელოდა, ახალი შეფასებით კი ეს მაჩვენებელი გაზრდილია და 4.9%-ში ადგენს. ახალი შეფასებით შემცირებული უკლებრივ ყველა რეგიონის ეკონომიკური ზრდის პროგნოზი გამოქვეყნებულია მსოფლიოს 30 უმსხვილესი ქვეყნის ეკონომიკური შეფასება, მათი უდიდესი ნაწილის პროგნოზი გაუარესებულია. საქართველოს მეზობელი ქვეყნებიდან ამ ჩამონათვალში მხოლოდ რუსეთი და თურქეთი შედიან. თურქეთის ეკონომიკური ზრდის პროგნოზი უცვლელია და ის კვლავ -5%-ში ადგენს, ხოლო რუსეთის პროგნოზი კი -6.6%-ია, რაც აპრილის პროგნოზთან შედარებით 1.1%-ით ნაკლებია. საფრანგეთში პროვანსის რეგიონში ალპებიდან ასეთი ხედი უკვე 65 წელზე მეტია იშლება და $1.2 კუბური მეტრი ტევადობის წყალსაცავს ფარავს. უზარმაზარი რეზერვუარი ევროპის ერთ-ერთ ყველაზე დიდ დურანს-ვერდონის ენერგეტიკულ სისტემაში სერეპონკონის კაშხლის ფუნქციონირებას და შესაბამისად ქვეყნის ელექტრომომარაგებას ემსახურება. თუმცა ეს პეიზაჟები მეგავატებთან ერთად ნაოსნობის, თევზაობის და სხვადასხვა ტურისტული აქტივობებისთვის დიდი ხანია აითვისეს. ეს მაგალითი პასუხია კითხვაზე, ენერგოს გარდა კიდევ სხვა რა დანიშნულებით შეიძლება გამოიყენოს ქვეყანამ ჰიდროსადგურების წყალსაცავები. ჩამონათვალი დიდი არ არის, მაგრამ პრაქტიკულია და ძირითადად ტურისტულ აქტივობებს, ასევე წყალმომარაგების საკითხებს მოიცავს. დიდი კაშხლები საერთაშორისო კომისიის მონაცემებით მსოფლიოს მასშტაბით კაშხლების 40%-ს სწორედ მრავალმხრივი დანიშნულება აქვს. ისევ საფრანგეთის მაგალითს თუ ავიღებთ, დურანს-ვერდონის ჰიდროსისტემა 91.400 ჰექტარი მიწის ირიგაციას უზრუნველყოფს, სადაც არაერთი სასოფლო-სამეურნეო კულტურა მოდის და ადგილზე დაახლოებით 20,000 ადამიანია დასაქმებული. რა ხდება ჰიდრორესურსებით მდიდარ საქართველოში? ყველაზე დიდი კაშხალი ჩვენს ქვეყანაში ენგურჰესს აქვს, რომლის წყალსაცავის ფართობი 1.100 კუბური მეტრია. თაღოვან კაშხალს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი 2015 წელს მიენიჭა. ამ ისტორიულ ობიექტზე ტურისტული ცენტრის მოწყობა იგეგმება. პროექტს ენერგეტიკის განვითარების ფონდი კურირებს და ახლა მისი პარამეტრების და პოტენციალის დაზუსტებისთვის ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევები მიმდინარეობს. იმ შემთხვევაში, თუ რამდენიმე ათეული მილიონი ლარის ღირებულების ტურისტული ატრაქცია განხორციელდა, ადგილზე ვიზიტორებს გადასახედი მოედნების საბაგირო გზა, სამეცნიერო ცენტრი და სხვა არაერთი ინფრასტრუქტურა დახვდებათ. კაშხლების მრავალფუნქციურ პოტენციალზე საქართველოში ენერგეტიკოსები უკვე არაერთი წელია საუბრობენ. პროფესორი გია არაბიძე ენგურთან ერთად ჟინვალ-ჰესის წყალსაცავის დატვირთვას გამოყოფს და აცხადებს, რომ ქვეყანას ამ მიმართულებით დიდი რესურსი აქვს ასათვისებელი. ჩვენთან საქართველოში ჟინვალის ჰიდროელექტროსადგური არის ძირითადი სასმელი წყლის მომარაგებელი თბილისისათვის, სამგარის კასკადი საცხენისი და ასე შემდგომ არის საირიგაციო და იქიდან მოწყვის საშუალება აქვს მიმდებარე ტერიტორიას. სხვა უფრო სერიოზული დანიშნულება, რაც ელექტრული ენერგიის გამომუშავება, სამწუხაროდ ამ ეტაპზე ჩვენს ჰიდროელექტროსადგურებს არ აქვს. ეს ძალიან ცუდია. თუ არ ჩათვლით, რომ ენგურის კაშხალზე დაიწყო სერიოზული სამუშაოები, რომ ენგური შეტანილი იქნეს ტურისტულ ბაზად, განსაკუთრებით კი სვანეთში მიმავალი ტურისტებისათვის. კიდევ ერთი ენერგეტიკული პროექტი, რომელიც სამომავლო ტურიზმისა და წყლის მართვის სისტემების ფუნქციებს შეიძენს, ნენსკრა-ჰესი იქნება. ჰიდროელექტროსადგური სვანეთში მდინარეების ნენსკრასა და ნაკრას ხეობაში უმსხვილესი შვეიცარიული კომპანია შტუკის უშუალო ჩართულობით აშენდება. სწორედ შტუკის ინჟინერი გვიზიარებს იმ გეგმებს, რაც ჰიდროსადგურის მშენებლობის დასრულების შემდეგ ვიზიტორებს ადგილზე უკვე განხორციელებული სახით დახვდებათ. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფუნქცია, რაც ნენსკრა-ჰესს ექნება, ეს მისი სარგებლიანობაა ზამთრის პერიოდში, როდესაც ჰესის მიერ გამომუშავებული ენერგია ჩაანაცვლებს საკმაოდ ძვირადღირებული ელექტროენერგიის იმპორტს. მაგრამ ასევე არ უნდა დაგაუწყდეს, რომ წყალდიდობის სეზონზე ივლისის და აგვისტოს თვეებში ჭუბერს საკმაოდ დიდი ზიანი ადგება და ინფრასტრუქტურის რეაბილიტაცია მნიშვნელოვან დროს მოითხოვს. როდესაც ნენსკრა-ჰესი ექსპლუატაციაში შევა, ასეთი წყალდიდობები წარსულს ჩაბარდება. ივნისში, ივლისსა და აგვისტოში მოხდება წყალსაცავის შევსება, რომელიც ზამთრის დეფიციტურ
პერიოდში ელექტროენერგიის გენერირებაც მოხმარდება. შედეგად რეზერვუარში წყლის დონე დაიკლებს და შემდეგ ზაფხულს ისევ წყლით შეივსება. როდესაც ჰესის მშენებლობა დასრულდება, ეს ინფრასტრუქტურა მოიზიდავს მეტ დამცველს, რაც ამ ხეობების მდგრადი ეკონომიკური განვითარებისთვის მნიშვნელოვანია. ამ ეტაპზე სვანეთში ნესკრა-ჰესის მშენებლობისთვის მოსამზადებელი სამუშაოები მიმდინარეობს, რომლის დასრულების შემდეგ კაშხლის აგება დაიწყება.